7 10. დედა, აქედან არ ჩამოვარდებოდი ახლა. შეინარჩუნეთ სიმშვიდე, არავითარი პანიკა. ნუ გეშინიათ? არავითარი, ამ წუთში ჩავახშობთ ხანჯარს. მთავარია ფანჯრები დაკეტეთ. ფანჯრები და კარები თუ არ სკვაზნიაკია, სკვაზნიაკი. არ გაღვივდეს ცეცხლი ან არ დაქრავთ გვერდებში. გაცივდებით გინდა იმას წყალიც მალე იქნება, წყალიც. ზალიკომ გამოაცხადა კოკისპირული წვიმა გუშინ. გაწვიმდება ამ წუთში. რა ხდება, რა ამბავია? ხანძარია თქვენთან, ხანძარი. თქვენთან? კი, დარეკეს. მე არ გამომიძახია სახანძროდან. რა ვიცი, დარეკეს გენაცვალე და მთავარია პანიკა არ იყოს, ნუ გეშინიათ. აა, ქვე ცხოვრობს ინტრიგანი მეზობელი. ჩემი ეტყობა იმან გამოიძახა თორე არ არის ხანძარი? არ არის? ხანძარია კაცო, ნუ გეშინიათ, შეინარჩუნეთ სიმშვიდე, არ იყოს პანიკა. რა ხდება კაცო რა? ამ ჩემ სახლში სიგარეტი არ მომიწევია ჩემ ძმამაღო კაცო. ხო? ნუ გეშინია მეგობარო, დაწყნარდი, დაწყნარდი, შეინარჩუნე სიმშვიდე, არ იყოს პანიკა, არ შეგეშინდეთ, ყველაფერი ჩავაქრობთ ამ წუთში ხანძარს. ხანძარს ჩავაქრობთ ამ წუთში, ნუ გეშინიათ. ნუ გეშინიათ. მომისმინე ახლა, მე შენ ვერ გაგიშვებ ვერსად ასე. სტუმარი კაცი ხარ, ვერ გაგიშვებ, მოდი აგერ თაგუნა! ბატონო! გამოიტანე თუ რამე გვაქვს სახლში, კაი მშვენიერი ხვირება. მშვენიერი, გაჩერდი ახლა. არა, გაჩერდი, მშვენიერი, გაჩერდი კაცო. მშვენიერი, კაი ღვინო მაქვს, მშვენიერი კაი ღვინო მაქვს, მწვანილზე ავაცხელებიებ, კიდე ეგ ცოლს და ვალოთ. არა, შენ გასაჩერებლად სამცალია გასაჩერებლად. მოდი აგერ, მოდი. ა მირეკავენ აგერ, რა, მირეკავენ სამცალია. მირეკავენ, დიახ. სად არის? დიახ. არა, რა შე ფარდას უკიდია ცეცხლი? შენ შემოგევლი ახ ფარდის გულისთვის ნუ გამომიყვან და ჯერ გადევიდეს ავეჯზე, იატაკზე, მე კედლებზე და გამოვალ მერე. ერთიანად ჩავაქრობ. ხო, კაი, კაი შემოგევლი. გამომართვე ეგ, გამომართვე. გამომართვე ეგ კაცო. რა ფერი? ჩქარა თუ რა ორთქლება ეს იმნარი ღვინოა. მომისმინე ახლა. ესე იგი რა მინდა რო გითხრა სადღე ბრძოლას გეტყვი. დიახ. სახელი? მეხანძრე. მეხანძრე. სასიამოვნო. ხო და ჩემო მეხანძრე, იმის თქმა მინდა რომ მე მინდა დავლოცო ჩვენი კუთხე მეზობლები. აქ არის არაჩვეულებრივი სამეზობლო მყავს. მე ერთი გვაქვს ჭირი, რხინი, ხანძარი, ყველაფერი გვაქვს ერთი. ანგელოზი, კაი, მშვენიერი ხალხი მყავს და მე მინდა იმ მეზობლის თამადობით ვთქვა ეს სადღეგრძელო, ვინც შენ დაგირეკა და აქ გამოგიძახა და ჩვენ შევყარა ასე და დაგვაძმაყაცა და დაგვამეგობრა და გაგიმარჯოს. მოდი გაუმარჯოს იმ კაი კაცს გაუმარჯოს ჩვენ ჩვენ გვახვდა და ვეფერებით ერთმანეთს და ჩვენ გენაცვალეთ, ეხავე ამოვალ, კი მე თქვენი ჭირივე. შენ გაიხარე, შენ მოდი, მოდი ვასო, მოდი. გამარჯობა გერე, კოლა, შენ ხარ ჩემი ყველაზე კაი მეზობელი. ეხა გავიგე თურმე ცეცხლი ყოფილა, რაღაცა ყოფილა და მე ხო იცი ისევ ისე მეზობელო თვალისაო სინათლე ხარ კარისო, ხო არ ნათქვამი? კი, რა ვარ. ხო და ეს ბევრი ვერაფერი, მაგრამ ხმელი შენ შემოგიტანე. ჩემი სუფთა რაჭული იყო და შეუკეთე, მიდი უფრო აბრიალდება, შეუკეთე, აა შეუკეთე, მიდი. თამუნა, შეუკეთე. ხო და ეს კიდე თამუნა ბოდიში რა, თამუნა, ეს კიდე ის პალაში უფრო იწובה და ეს შემოლე თუ ძმა ხარ და მერე კაი იმაზე დაგპატიჟებ ვიჩინაზე. ხო. შენი სახელი გენაცვალე? მეხანძრე. მეხანძრე. სასიამოვნო მეზობელი, სასიამოვნო, შეიჭირივე. შეიჭირივე, ხო და ახლა მე რა მინდოდა, ესე იგი სხვათა შორის მე და თქვენ ვართ კოლეგები. მე და თქვენ ვართ კოლეგები, თქვენ მუშაობთ ნოლერთში, მე ვარ ექიმი. ნოსან! ექიმი სასწრაფოზე მუშაობს, აბა. კაი ბიჭია, მართლა კაი ბიჭია, მაგრამ სასწრაფო რო ფასიანია გვიმწყდება. სასწრაფო ფასიანია? ვინ გითხრა რომ ფასიანი უფასოა? თქვენ გენაცვალეთ, მე აი თქვენ ძალიან კაი თუ უფასოა, იმიტომ რომ კაცო ახლა მე პირადად მაქვს საშუალება რომ გამოვიძახო და ფული მივცე მას ახლა მაგი არა და თავი რომ მომჭან ისე ვიმკურნალებ არ გამიჯირდება მაგ. მაგრამ კაცო ყველა სხვა რა აქვს ამის საშუალება. ესე იგი ფული თუ არ გაქვს აღარ გახვდი აბა თუ რა თუ რა როგორ არა. ხო, შენ შენც კაი კაცი ხარ. მაგრამ სახანძრო რო ფასიანი ამაზე გულიმწყდება. არა, კაცო ფასიანი არა, არა. უფასოა სახანძრო. აგა შენა ღმერთმა. რაჯობია მერე მაგას ახლა მე რომ მაქვს საშუალება არ მიჭირს მაგი ახლა მე მინდა ხანძარს გავაჩენ და მინდა გადავმუგა მთელ ქვეყანას არ მაქვს მე პრობლემა მაგ. იქნება რა კაც ფული აღარც ხანძარი უნდა აღარც არაფერი უნდა გამოჩენია. მართალია, მართალია. რა სერჩი? ასია გენაცვალე, მაგრამ რა არის თუ იცი, აი უფასოა, მაგრამ არ გიფასებს ბევრი. არ გიფასებს ბევრი. ამას წინ ამ უფასო გამოძახებაზე ვარ გენაცვალე. მივედი იწვის სამსართულიანი სახლი, მის შეხედვას არაფერი ჯობია. იწვის ამ სართული ეს სახლი და ხალხი არისო შიგნითო დარჩენილიო. კარი, წიხლი, კარებს შევარდი ფანჯარაში. ხო და გავხედე და ახალგაზრდა გოგოს კაბაზე უკიდია ცეცხლი. ახლა პირველ რიგში აუ შეიჭირი მერე? ცეცხლი უკიდია, ცეცხლი. ცეცხლი უკიდია. რა უნდა ქნა ახლა ამ დროს უნდა ცეცხლის უნდა ჩააქრო პირველ რიგში და ეს გოგო წავაქცი ახლა ძი და უნდა მოგუდო ცეცხლი და ზევიდან დავახტი ახლა და ვგუდავ ამ ცეცხლს და ზევიდან აი ის პერიოდია უნდა შეგვიყვარდეს ერთმანეთი. ხო და შემოვარ და ქმარი. ქმარი შემოვარ და ასე კოსტუმზე ცეცხლი აქვს მოდებული კოსტუმზე და რო დამინახა ასე და რა ცეცხლმოკიდებულმა მირტყა. რო შემდგა წიხლებით მაგას დაეწვა ოჯახი მაინც კი აქვს დამწვარი. ორმა მეხანძრემ ძიც გამომიყვა და გარეთ. ეგ უნამუსო, ეგ უნამუსო. შენ შემოგევლე, შენ სახელი? მეხანძრე. მეხანძრე მეზობელი შენ იჭირიმე, შენ ლურსმანი არ მიშვებს თუ არა? აჰა, გენაცვალე. აი შენ იჭირიმე. ხო და მე ჩემო ტყბილო მეზობელო, ჩემო ყოფა და ჩემო მეხანძრე. ჩემო მეხანძრე, ესე იგი მე მინდა 01-ის და 03-ის მეგობრობის თამადობით. ხო. 25 60 60 სადაგდელო შემოგთავაზ. ვასო, მომისმინე ვასო. მომისმინე ახლა ვასო. 25 60 60 რა საერთოა თქვენ და ნუ გადამრევ ვასო. ცეცხლმოკიდებული ავეჯის გადაზიდის სერვისი. აჰა. გავარჯიშ. გავარჯიშ. ისე მინდა გითხრა რომ კაი სამსახური გაქვს. კაი სამსახური გაქვს და საჭირო, მაგრამ ცოდნები. შაბათკვირას უმუშაობთ თქვენ? ვმუშაობ, რა დასვენება ჩვენ ცოდნები ხართ. არ არის. შაბათკვირას უნდა გამორთოთ ტელეფონი. საერთოდ. გამორთო რა. იმიტომ რომ კაცო რომ შაბათკვირის გარდა ხო დღეებია, რაღაც ორშაბათია, სამშაბათია, ოთხშაბათია, ხუთშაბათი, პარასკევი. იმ დღეებს დაანთე ის ხანძარი, კაცო ამ შაბათს ქორწინების დღეა, რაღაცა მოიტანე თქვენთან იმყოფანი ხო შეიძლება. არა, არ ესმის ხალხს ეს შაბათკვირას უნდა ხანძარი. არ შეიძლება თქვენ. არა. თეთას ტელეფონი უფრო ხო უბრალო. ესე იგი ფაქტიურად მოვახდინეთ ხანძრის ლოკალიზება. ლოკალიზება. ფუძე ჭერი ჩავაქვრეთ. დედმამიშვილები, მშობლები ჩავაქვრეთ. ახლა აგერ მეზობლებს ვაქრობ და ცოტა ხანში ვინც კაი არ გამოიაროს და კაი თვალი შემოხედოს, იმგე ჩავაქრობ და გამოვა. გამოვა. აბა რა არის ახლა ვერ გავიგე რა, ესე იგი ლოთი ხარ ფაქტიურად. რატო ვარ კაცო ლოთი? დილიდან იწყებს სმას და იმიტომ. ჩამოდი დილა გამოდი, ჩამოდი. ანუ და ახლა რა აიღეთ ეს, აიღეთ. აიღეთ ეს. რა.